მოგესალმებით, გონყურებთ გადაცემარტემს. ეს არის ჩვენი პირველი გადაცემა და ჩვენი პირველი სტუმარი იქნება მხატვარი გია გუგუშვილი, რომელზეც დიდ შესავალს არ გავაკეთებ, რადგან ვისაც ცოტაოდენი შეხება მაინც ქონია ხელოვნებასთან, ყველა იცის ვინ არის გია გუგუშვილი. მოგესალმებით, ბატონ გია, ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენი პირველი სტუმარი. Მადლობა, რომ დრო დაგვითვეთ პირველ რიგში და თქვენ სახელოსნოში ის მიგვიღეთ სტუმრად. ძალიან ისეთი მარტივ შეკითხვით მინდა დავიწყო უფრო ესეთი შორეულ წარსულით, ანუ აი როდის დაიწყეთ ხატვა და როდის მიხვდით რომ ხართ ხატვარი და ხატვარი თქვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. იცით, ახლა უცებ გამახსენა რომ ყველა ცნობილი ესეთი ფრაზა არის ყველანი ბავშვობიდან მოვდივართ. მე ვგონი ხატრობის ბავშვობიდან, რომ ყველა იწყებს თავის ცხოვრებას, უმეტესი ნაწილი, ალბათ, ნახატით აცნობიერებს სამყაროს. ეს როგორც ხვები, პირველი რაც ერთ-ერთი ძალიან წარმატებული ნახატი ყოფილა და ამდენი წელს ვიყავი არ მახსოვს 3-4. ეს პატარა. დამიხატია მამალი. მამაჩემი ის პროფესიით ხატვარი. აღფრთოვანებულა და მგონი ქეიფიც იკისრის, რაც ისეთი კარგი რამ გამოსულა. მე რა თქმა უნდა ეს არ მახსოვს. კარგახანს ინახავდნენ მე, სადღაც გაიბნა ეს ნამუშევარი როგორც დიდი ხნის უკანდელი და შემდეგ საერთოდ ძალიან უცნაურად დავიწყე. მე იმის მე რაღაც დიდი პაუზა მოდის და ერთი გოგო მომწონდა და დავდიოდი ქიმიაზე. მაშინ პიონერთის სასახლეში. და ეს უბრალოდ გატაცება იყო ყოველას ვიღაც მოწონდა და მეც უნდა მომწონო და ამოვარჩიე ლამაზ ქისფერტვალე გოგო და სახში მკითხეს სადად იხრო და იმდენად წარმოუდგენელი იქნებოდა რომ მეთქვა რომ ქიმიაზე მეთქი ხუთხარი ხატვაზე მეთქი და ყველა დამშვიდა დაწნა და გავიდა დრო და ბანჯი მე გიქრება ერთი ნახატი მანახეო ნამეკა და მე ჩემი უბნელები დადიოდნენ ვერელები ხატვაზე მოთხრა მიშველით, რომ ძლივ ჩააწყვეს მივედი და აი ესე ძალათი დავიწყე და გამოვხევი. და ახლაც კი მახსოვს პირველი შესვლა პიონერთა სასახლის იმ ჯგუფში, სადაც ისეთი სიჩუმე იყო, რომ ფანქრის გასმის ხმა ისმოდა. რაღაცა ნუ მისტიკურ სამყაროში მოხდი და ეთქვა ამ სამყარომ ძალიან გამიტაცა და დღესაც იქაა. თქვენი პირველი გამოფენა რომ გაიხსენოთ? ისეთ რა წარმატებული ესეთი ძალიან გამოფენა იმ ძველ და ბნელ პერიოდში იყო ძალიან რთული. წარმოუდგენელიც კი რომ მიგეღო გამოფენაში მონაწილეობა და ამიტომ ჩემი ოცნება იყო თუ ნატრა იყო ასე თუ რუსთავაზ ერთად მე და ჩემი მეგობარი შეირნოთ და ეს ძალიან ესეთი ცნობილი გრაფიკოსი ადრეს პატრი გაგნიძე და ერთმანეთ შევნატრეთ რომ აი ოდესმე დადგება ისეთი დრო რომ галереяში გამოვიფინოთ. ერთადერთი галерея იყო ეხლანდელი ცისფერი, მაშინდელი თეთრი галерея და აი აქ და ეს წარმოუდგენელი შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ეს არის სოციალიზმის ეპოქა, როდესაც და ჩვენ თაობას 80-იანელებს უკვე ნაკლებად აღელოდა, მაგრამ მაშინ 80-იანელიც კი არ ვიყავით და მახსოვს რომ რესპუბლიკურ გამოფენაზე რაღაცნაირად მოუხვდით იქ. ნუ ეს იყო არ წარმოუდგენელი, აქედან იწყება ეპოქა. ეს ძალიან რთული იყო, მაგრამ ფილტრი იყო უცნაური, ძალიან კულტურის სამინისტრო და მთელი მხატვართა კავშირი და მახსოვს რომ ძალიან კმაყოფილი წამოვედი. ნამუშევარი არ მახსოვს. აი ეს კმაყოფილება მახსოვს. ვაჩინებია. ბატონ გია, თუ არსებობს ისეთ ხატვარი, რომელმაც აი თქვენზე ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა. იცით როგორ არის, პერიოდებია, ანი პერიოდებია ნამდვილად რამ მომენტში რამ შეიძლება გაგიტაცოს თუ რაღაც პერიოდი ძალიან მომწონდა უტრილო და გიჟდებოდი მანამდე ძალიან მომწონდა ჟაკი ხმალიანი ეს ემიგრანტი მხატვარი გახლდათ და მე არ ვაბობ ხო ფიროსმანზე და არო ის რაც შენი პირდაპირ გენეტიკურია ხო ეს თითქოს და გარეთ ყურება ჩვენთან ხო მიღებულია რომ ჯერ გარეთ და მერე სახში ამ დროს პერიოდი და აი შემიძლია დავასახელო რამოდენიმე მხატვარი რომელიც ეტაპებს წარმოადგენს ეთყობა შინაგან ამბებს უკავშირდება რომ ახლა მე დღეს თუ რაღაც 10 წელიდან 15 ან შეიძლება ნაკლებიც მოგწონდა და მიქელანჯელო შეიძლება უცებ შემდეგ მოგეწონოს ეჟენ დე ლა კრუა და ეს არ არის დამოკიდებული იმაზე ვიყავით რა ლურში იმიტომ რომ ლურში რუნახე საერთოდ ჯოკია
ერთი ძალიან არ მომეწონა ეგა ორი გარემო, მაგრამ ზოგადად ვამბობ და არ შეიძლება რომ იქ მე რა იმპრესიონისტები და ანუ ხატვარი მომწონს იმის მიხედვით თუ რა ძვრები ხდება შენში და რა მდგომარეობაში ხარ. თორე ზოგადად არსებული ახლა ძველი გამოქვაბული კედლებიდან დაწყებული ვიდრე დღემდე შეიძლება ბევრი რამ მომეწონოს. ეს მუზეუმებიდან რომელს გამოარჩევ თქვენი ფავორიტი მუზეუმი? პრადო. ხშირად ვსმენია. დაუფიქრებლად პრადო. შარშან ვიყავით მე და კეთი მატაბული პატარა მხატვრების ჯგუფი. სრულიად შოკირებული ელ გრეკოსაგან. აი აბსოლუტური შოკია. ვიცით რა, სხვა არის როცა მხატვარს ხატვარი მოწონს და სხვა არის როდესაც ჩვეულებრივად უყურს ხელოვნება, მაგრამ მოსწონს და აი აქ ხდება საოცრება ზუსტად. გოია, მე ველასკეს ეს პრადო არის რა, წარმოუდგენელი რამე თვითონა ეს იქ განწყობა სანამ მიხვალ ქალაქი გიქმის ამას. ქუჩიდან პრადოს მუზეუმი იწყება სასწაულებს. აი შთაბეჭდილება რა ახდენს თქვენზე შთაბეჭდილებას? აი ინსპირაციის წყარო უფრო ესე რომ ვიკითხო. იცით რა, ხო მე გამიგია რომ რაღაცა მუზას ელოდება ვიღაც. არსებობს მუზა? იცი რა, მე მგონი მუზა მოყვავს ჩვენ. თუ არსებობს ესეთი ეფემერული რაღაც მომარეობა სიტყვა, არ ვიცი თუ რამე არსებობს, ეს არის შრომაში მოსული წარმ აი იცი რა, რაღაც პერიოდი არის, როდესაც შენ გავიწყდება რომ ყველაფერი. აი ალბათ უკვე ვიღაცა შემოვიდა, რაღაც შემოვიდა, ეს ძალიან ჯადოსნური სამყაროა. და ინსპირაციის წყარო შეიძლება იყოს ემოცია, შეიძლება იყოს ისეთი რამ, რომელსაც სხვისთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება იყოს ფერი, შეიძლება იყოს ლიტერატურული ნაწარმოები, სხვა შეიძლება მე ჩემ სტუდენტებს შეიძლება თურჩევ რომ დაუშვე წაიკითხო ისეთი თუ ძველ ეპოსთავს დავანებეთ და აკუტაგავა ან ისეთი მხატვრული ხერხებით გაჯერებული ნამუშევრები, რომელიც ინსპირაციას მართლა გაძლევენ. მე არ ვამბობ, რომ დავშვით და გადმოვიხატოთ. მე ვამბობ, იმ განსტის რეგისტრაცია მოვახდინოთ, რაც იქიდან არის გამოწეული. მე მითქვამს კიდეც ადრე და ადრე რომელიღაც ინტერვიუში ვთქვი, რომ ასეთი კრიტიკოსი ცნობილი იოკო მიცუ ამბობდა, რომ იცით რა, ადვილია თვარიანი ღამის დახატვაო, მაგრამ ნუ ალბათ გულისხმობდა რაღაც მოგლუჩ. სიმე მასში პონზე რაღაც ცეტელიც რო დასო თვარი შეგნებას იწვის და მარსკლავის. ის ამბობს რომ ეს არ არის თავარი. თავარი იქიდან გამოწვეული ემოციის ხარ. აი ეს ასწაული. ხო აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება ამ ინსპირაციებთან და ასე შემდეგ. და ემოციური მდგომარეობა როგორია თვითონ მუშაობის პროცესში თქვენი? არ მახსოვს. მახსოვს ყველაფერი და ეს ხატვრების პროფესიული ჩვევაა, მე მგონი, როდესაც გახსოვს რა ფუნჯით მუშაობდი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ნახოთ თავშად ნამუშევარი 1-2 80-იან წლებში შესრულებული, სადაც მახსოვს სად რა ცვეთა ჰქონდა ფუნჯს და როგორ დავდე მონასვი, მაგრამ აი რა იყო ამისთვის, რა მოამზადა, რა მოხდა, ანუ ყოფითი მომენტები მახსოვს, მთავარი არ მახსოვს. და მე როგორ გამოდის? აი ეს ედგვარი, არ ვიცი ეს სიტყვა ზუსტად, რაღაცა აგონია არის ამაში. აი რაღაცა განცდა, როდესაც შენ არაფერი არ იცი. და მუშაო. ეს ცოტა იშვიათია, მაგრამ კარგი. თქვენ ძალიან გიყვართ ჯაზი. და სულ უსმენთ ხოლმე, ანუ მუშაობის პროცესში თუ ხანდახან. ეგ ცოტა უცნაური მომენტია რა. პირველი, როდესაც მუსიკას იმითო უსმენ, რომ იქ საოცრება შექმნით, რომ მუსიკა გესაუბრება და ვეფის ვერ ხედავ, ხო? მხოლოდ განიცდი და ეს ერთგვარად ასე ვთქვათ, ჭალებში გაღიზიანებს, რომ შენს გადახვიდე აი ამ სამყაროში. მეორეა, როდესაც შენ შეიძლება ტექნიკური მხარე მოგწონდეს, როდესაც შენ კიდე ყველაფერს მოწყდე და მხოლოდ აი ამ მუსიკაში იყო და მაგრამ მე არ ვხატავ მუსიკას. ის მე მამოძრავებს, მაგრამ არა იმიტომ, რომ დაუშვათ მე უნდა დავხატო, დაუშვათ რაღაც სიუჟეტი, რომელიც მუსიკა მომცა. შეიძლება წამეხმაროს ცოტა, მაგრამ აი აქ არის სწორედ, რომ თუ ხარ ხელოვანი, შენ ყველაფერს იყენებ შენი ელემენტალურად, შეიძლება ტამტამის, აი მარტივმა ხმამ მოგცეს რაღაცა სხვაგან გადასვლის უფლებაც კი. და მუსიკა, ჯაზი, მითუმეტეს, როცა ის თავისუფალია, ოღონდ შენ რას მოირგებ, ეს არის საქმე რა.
შეიძლება ვიღაცისთვის ეს ხალხური მუსიკა იყოს, შეიძლება საერთოდ რაღაც ეპატაჟური იყოს სხვა სხვა. აი, როგორ გითხრათ, ჩემთვის კი აი ჯაზი გაგიკვირდებათ მძიმე როკი. თუმცა გიჟდებოდი ყოველთვის ბიტლსებზე. და მე როცებლეთ ზეპელინ ჩაინაცვლე. აი ჩემი თავის მუსიკა გესმით, როდესაც ჩოლებრივად გამოდიოდა ალბომი, და კარგად მახსოვს, რომ Deep Purple რო გამოვიდა, ერთ-ერთი პირველი ალბომი რო შევიძინეთ. Пластинка. Значит, вам будет. Так გადამყიდველებს კონდათ, რა ქვია, იმაში ბნელდროს ვამბობ. საგაზეთო ჭიხურებში რაღაც ჩამალული რაღაცა. საოცრება იყო, მაგრამ ეს ყველაფერი განცდა. ახლა დღეს ცოტა სასაცილოა, მაგრამ. ამიტომ მანქანაშიც თუ საშუალება არის რომ მარტო ვიჯდე მანქანაში და სახში მივდივარ, აუცილებლ ძალიან მაღალ ხმაზე ვისმენ, ну, ფლიანად, იმით რომ აკვირის ცოტა საინფორმაციო რამე შემოვიდეს, რომ ეს დღე ძიმეთ თავდება. ანუ მუსიკა, მხატვრობა, ლიტერატურა, აუცილებლად პოეზია, ეს ისეთი მომენტებია, როდესაც მხატვარი არ ფიქრობს ამაზე განყენებულად. ეს რაღაც ერთნაირ თაიგულს, ერთ თაიგულს წარმოადგენს არის. მე მუსიკას, მუსიკასთან ერთად ძალიან მომწონს მუშაობა. თანახმად ახლა ჩვენ საუბარში ვთქვი თუ სადმე ფონი იქნება დიდი სიამოვნებაა რატომაცა ფატონგე ფერთა გამაზე რა სკვეთოთ საყვარელი ფერთა გამა ანუ არის რაღაც კონკრეტული თუ იცლება ეს რაღაც შეხედულებების მიხედვით დროის მიხედვით ხო ეს ამას ვერ დაუკვეთა ამას განიცდი მიფიქრია რომ ახლა მოდი აი ამ სურათს რაღაცა ესე გავაკეთებ თუ დაუშვათ მინდა რომ იყოს ცისფერ. სიტყვაზე, არ ვიცი. ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ნახატის ბოლო შეიძლება იყოს ცითანი. ან კეთილი, ან სხვაფერი. ანუ ის დაკვეთა ერთი, რომელსაც შენ ფიქრობ, პროცესში იცვლება. სწორედ ეს დამოკიდებულება აბსოლუტურად ჩაძირვისა ნამუშევარში, სწორედაც რომ პროგნოზ ვერ მოგცემს, რა და თუ შეხედავთ ჩემ უკან ახლა ნამუშევარი, რომელიც რაღაც ესეთი ფერია. რაღაც გახუნებული ვარდის ფურცლის ფერი, ხო? სინამდვილეში ეს იყო ღია ყვითელი. აჰა. მაგრამ ამ პროცესში წავიდა აქეთ. ანუ ესეთი კონკრეტული ფერი, რომელიც ყველა ტილოზე არის, ესეთი არ არის. ესეთი ფერი მიყვარს. აჰა. მიყვარს ახლა ადვილია ეს შავი ფერი ყველაზე უფრო გამომხდიანებელი და მუქყავის ფერი და მთელი კლასიკა ამაზეა, ხო? აწყობილი გავიხსნათ რემბრანტის ხავის ფერი, მაგრამ მე მიყვარს თეთრი. ძალიან ცოტა ხმარობ, მაგრამ აი რაღაც სიმპათია არის აქეთ. დავარქვათ ამას ხატვრის სიმპათია. აი ცოტა რომ მოგვიყვეთ შემოქმედებითი იზოლაციის შესახებ. პანდემიის პერიოდში საკმაოდ საინტერესო გამოფენა გააკეთეთ თქვენ ქეთიმა ტაბელმა. როგორ წარმოიშვა ეს იდეა? როგორ იმუშავეთ ერთად? იცით რა, სანამ ამ ფრაზას ვიტყოდი, რომ აი შემოქმედებითი წარმატება იყო თუ არა იზოლაციის ეს პერიოდი, ჩემ კოლეგებსაც ვკითხე. აი თქვენ როგორ იყავთ? მე ვთქვი, ძალიან ბევრს მუშაობდი. ძალიან რაღაც ალბათ ეს ფუფუნებაა, როდესაც შეგიძლია არ გახვიდე გარეთ, ამ დროს ვერ გადიხარ. აა იმუშაო ბევრი, იმიტომ რომ ვერ მუშაობდი ბევრს. და უცებ ეს ყველაფერი შეერთდა და რომ არა ტრაგიკულ შემთხვევათა ძალიან დიდი რიცხვი და ის საერთო ძიმე ფონი, აა ვიფიქრებდი რომ ეს 64-ში მოხდი. არ ვიცი ეს ხანდახან ფიქრობ რომ მომეცა საშუალება რომ გამეანალიზებინა დრო ძალიან ბევრი იყო იმისათვის რომ დავშვათ ჩვენი ვოიაჟი ესპანეთისა და საფრანგეთის ფონზე მაინც სხვა არის ციგნი და სხვა არის ლაივში ამის ნახვა და ყურება და განცდა და ეს მუზეუმის შეგრძნება ფიქრობ რომ ამან რაღაცნაირად გამოჟონა ჩემებურად რა თქმა უნდა და ისე რომ მე დიდათ არ მომიკლია თავი ტრაქტატებზე ფიქრით, უბრალოდ პირდაპირ მივეცი თავს უფლება. ერთადერთი რაც იყო, აი ფერები, რომელიც არ მომწონდა ზოგადად შენთვის, ვერ გამოხატა ამ ფერებს, სწორედ იმ ფერებს დაუბრუნდი, აი ამით რას ვიზა, უდიდესი დრო მქონდა ასე ვთქვათ ექსპერიმენტებისა და გაგეცინებათ ალბათ და ცუდ რამეს ვამბობ, გული დამწყდა პანდემიის ის პერიოდში დასრულდა, იმიტომ რომ ვეღარ მინდათ კომფორტულად მოირიგეთ ეს სიტუაცია. გამოფენას კი გავაკეთეთ თანამედროვე
ხელოვნების მუზეუმში ჯოხთა ბერიძესთან. ეს ქეთისნაირთად შექმნილი ნამუშევრები ხო საერთოდ? ხო, პირველად მე და ჩემი ცოლი რამოდენიმე ათეული წელია ხო, მეუღლეები ერთ ოჯახში შეერთდავართ და პირველად გავაკეთეთ ერთი ნამუშევრები, თან ცოტა უცნაური ისტორიით, ქეთი მოდის ნამუშევრით, რომელიც თქო მოსწონდა თვითონ ოღონდ არ მინდა მაყურებელმა წარმოიდგინოს ეს არის ტრადიციული ზეთის ფერწერა. ანუ რაღაც საგნები დაწყობილი პლასტიკი, ქაღალდი, ნაჭერი, კოლაჟები, კოლაჟი, ხო და აიო, მოიტანე და მე ხატავ. ახლა ამისკენ სუარა მაქვს თვალი. რომაც კი კარგია რა და რაღაცას ვაგძელებ ჩვენ ფიგურატიულ. არა, მოდი რა შენ დაამთავრეო. კარგი რა, მეთქი დაამთავრებულია. მე ხო მოკლედ მოვიშორე მატაბელი. გავუშვია რომ წავიდა, მაინც დავხე. თუ რაღაცა კი უნდა, ხო იცი? დავიდე და დავაექსპერ. ოღონდ ხო ის არის საინტერესო, რომ რახან ნამუშევარი არ არის ტრადიციული ფერწერა. დიდი ხო ვიფიქრე, რომ ამას გავაკეთებ მე ჩემებურად და დავისვარე ხელი საღებავები და დაავიწყე და დავაყარე რაღაცე. მოკლედ ძალიან გავერთე. თან რომ მუშაობდი, რატომღაც ქონდა სულ შეეგზნება, რომ ის ხო დეკორაცია. სცენის რაღაც ნაწილი. არის ეს საიდან მოვიდა. მაგრამ აქ იყო რამოდენიმე ფენა. ეს კარგი გამოვიდა. ყოველში წაიჭიდა კარგი დავესწარი. ხო, თქვენ იცით. პირობითია ეს ცნება კარგი. მე რომ მომწონს, ფიქრობ, რომ კარგი ხო ვიღაცას არ მომწონს ეს ეზა. და მე მეორე მესამე სულ გავაკეთეთ 12 ნამუშევარი. რო გამოფინეთ რა, ამას ჩვენთვის მუშა პროცესი ქონდა, ვიღაცას ახლა იყო რომ აი ეს სხვა რამეს აკეთებ და რაღაც შეფასებებ, სხვა მაინტერესებდა, იმიტომ რომ მე მაინტერესებდა რა გავაკეთეთ. ანუ მოდით გადავიდეთ ცოტა თემიდან, შემიძლია ვთქვა რომ გამოფენაზე მხატვრის ყოფნა არის მუშაობა. და ჩოლები მაყურებელი ჩემოდის და ჭყალებში ტკებება, ან პირიქით. ხო? ის არის რაღაც ზღვართან მისული, რომ არ მოწონს, არ მოწონს, არ კარგი, არ იყიდის, არ იყიდის. შენ მუშაობ აქ როგორ არის, იქ როი, რა კარგი იქნებოდა ეს განათება, კერე ის ყოფილიყო გვერდზე რა იქნებოდა, ხარჯობდა აქ ეკრანის დადება, ანუ გაქანებო მუშაობაში ხარ. ეგ ვიღაც მოდის, გეკაჩება, გილოცავს, და დრო იყო ზოგი გადაკოცნი და ხო ეგეთი რამე ხო არ არის და ამიტომ ჩვენ მუშაობდა აი ეს პირველი ექსპერიმენტი ჩემი და ქეთის ამდენი წლის იმიტომ ამდენი წლის თანაცხოვრების შედეგად არ ქონია საერთო ნამუშევარი მე არ ვამბობ რომ აი აქ ეს მოუხდება დონეზე არა კონცეპტუალურად სხვა დამთავრდა პანდემია დამთავრდა ეს პროცესები ეხლა რომ მითხრას რომ რაღაცას მოგიტანო შეიძლება სახელოსნოს კარი დავკეთო ან უბრალოდ არ შემიძლია ამაზე მუშაობა. აი, ისეთ როგორი სერია ნამუშევრების, როგორც იწყება, ისე თავისი ფორმდება. რომ გონია რომ მივაგენი რაღაცას და ეხლა აწი ვიმუშავებ ასე, დაქტავში, საერთოდ დანაკვა არ მომიწამეს. მოხდება. და არ მიყვარს სუერთნაირად მუშაობა რა. ანუ ამ ხატვარს თავისი სტილი აქვს, მე მაგეზიანებს. ის სტილი მაინც არსად არ ხრება. ის როგორც ქართველი მხატვრის ბიოგრაფია, ახალგაზრდა მხატვარი. თუ მხატვარია ახალგაზრდა ბიოგრაფიული მონაცემი რაშვაში. ან აი იცით რაღაცები არ მომწონს ხოლმე. ნუ ეს შეიძლება შინაგანი და დამოკიდებულო პროცესები იყოს, მაგრამ ის რომ ნამუშევარს რომელსაც ფენ და შენ მუშაობას აგძელებს საგამოფენო სივრცეში, ამას რა თქმა უნდა ალტერნატივა არ აქვს. და თუ კიდევ გადავაბათ კიდე თემა რომ საგამოფენო სივრცეები გვაქვს ძალიან ცოტა და ძალიან მძიმე სიტუაცია ამხრივ. ანუ ის რაც ნახაც კარგად წარმოაჩენს. დაკვირდით საიდან შემოვიდა ახეთ ბიზნესი ბანკი აკეთებს ერთი პერიოდი კიდე სხვაგანაც ნახე ერთ ძალიან ცოტა უფრო უცხოეთში კეთდება ნამუშევრისთვის კედელს ღებავენ. ანუ იმდენად ნამუშევრის პატივიც უნდა ჩვენთან კედელი შეღებილია იმაზე. უნდა მოარგო. შეიძლება ნახათ უნდა მოარგო, არა მეტად შემთხვევაში. და ეს ტიბისიში ნახე და პირველად 80-იან წლებში მოსკოვში მაშინ მოსკოვი ხო ცენტრი იყო და თუ მოსკოვში იყავ მაგარი კაცი იყო. და ქართული კულტურის თვეები იყო, ამდაგვარი რაღაც და მახსოვს ნამუშევრი შევდივარ და ჩემი ნამუშევარი არ გამოფერნი მუქი მწვანე წარმოიდგინეთ ხავერდი და ზედ რომას თეთრი ნახატი გიდია
იმდენად ხდებოდა, ცხონებული გუნია იყო ასეთი, გოგი გუნია ფანტასტიური პიროვნება და ხელოვანი თეატრის ხატვარი და მან დაიწყო ამის კეთება. შემდეგ ნუ თბილისში უკვე ერთი გალერეა ქონდა და ეხლაც ისე მეწოდება ხოლმე რა შეკრილი კედლებზე რამში არან. კი კარგია განათებაც ყველაფერიც, მაგრამ ის რაღაც რაც ნახატისთვის არის პრაქტიკულად არ შეგხვდება. ნუ ეს მარტო კომერციალიზაციის ბრალი არის, ეს კულტურის ბრალი. აი აქ ჩვენ გვაქვს ხელოვნება, მაგრამ გვიჭირს კულტურა, გვიჭირს ადვილად ნათქვამია, უფრო მძიმედაც შეიძლება, აი აქ არის პრობლემა. ნუ იმედია წინწავიცევთ. ახოთ. ფატონგი, აკადემიაში როდიდან მოღვაწეობთ? გუშინ ჩემ კოლეგებთან თან საუბრობდი, რამდენ წელი აკადემიაში ვარ. სტუდენტობის წლებიანად ზუსტად 50 წელია. 1971 წლის ივლისში გავხდი სტუდენტი, 50 წლის უკან. და აქტიური მოღვაწეობა დაიწყე 20 წელია. ანუ მანამდე სულ თავისუფალი შემოქმედებზე არეული ქვეყანა ომები აღძები ხდებოდა და მე დიხანს უცხოეთში ცხოვრობდით, რაღაცა პერიოდი იყო ასეთი და ეხლა მით უმეტეს რექტორის პოზიციიდან ხვდები, რომ კარგი ვქენი, რომ დავთანხმდი ამ შემოთავაზებს, ეს იყო შემოთავაზება და არცაც არ მქონია ხე იდეაში, რომ მე მინდა გავხდე რექტორი. თავში არც მომსვლია მსგავსი არაფერი. Ну та чекна ситуация, ра. Да михария, ро ძალიან фантастиური ახალგაზრდები წარმოვიდნენ და რაღაცა წვლილი მიმიძღვის. ხოლო რაც შეეხება იმას, ხა რას რა გავაკეთე განსაკუთრებული, ალბათ ეგეც რაღაც მე დროში გამოჩდება, მე ვერ ვლაპარაკებ ჩემ თავზე, თუმცა ჩემ თანაგუნდელებზე ვიტყვი, რომ გამომართლა. ძალიან მაგარი პროფესიონალები, პროფესიონალთა გუნდი, დაწყებული არქიტექტორები და დამთავრებული ადმინისტრაციის თანამშრომლებით. და ისე რომ აკადემიაში ბოლო აქტიური 20 წელი ვიყავი, კათედრისგან კი დეკანი, პრორექტორი, რექტორი, ხუმრობ ხოლმე, რაც საწყობისგან კი არ ყოფილა, და ჩეგოთი ვიყავი. და კარგია რომ აკადემიაში ვიყავი და ვარ და ვაპირებ კიდე რომ ვიყო. მოგონდა იყო პედაგოგის ხარჯი. არა ვექტორის, ეს უკვე წარმოუდგენელია ჩემთვის. ისე რომ ვივა აკადემია. ბატონგე, მეტროს აღარ წაგართვით, ბოლო შეკითხვასაც დავსვამ, რომ გითხრათ ცოტაოდენი რამ სამხატვრო აკადემიის რეაბილიტაციის შესახებ, როგორი იყო ეს პროცესი, როგორ წარიმართა. მოდით პატარა ისტორიული ჭრილი ჩავიდეთ. მე სულ ფიქრობ, რომ რა საინტერესო კაცი იყო ეს ვარდან არშაკუნი. ანუ პირველი ამშენებელი და იდეის ავტორი და კონცეპტუალისტი იყო რა. თანამედროვე ხედვით ეს იყო ირანული წარმოშობის სომეხი ვაჭარი, ძალიან გემოვნებიანი. ძალიან გემოვნებიანი, ხო. კონცეფცია შეხედეთ. აგარ სამხატვრო აკადემიას რო შეხედეთ, არის ევროპული გარედან, ეს არის არქიტექტორი ივანოვი, შემდეგ 900-იან წლებში მას კლიაშვილი შეუცვლის ცოტას სახეს მარცხენა ფლიგელს, მაგრამ იწევს და შეხედავდა ევროპა, შედი ხარში, გაკანებული აღმოსავლეთია. ეს სიჭრელი და სიჭრელი და უხდება აღმოსავლეთს. ეს არ არის მოსაბეზრებელი სიჭრელი, ეს არის გაჯერებული კულტურული სივრცე, გაჯერებულში გულისხმობ აი კარგ ნაზავს პროფესიულისა, პროფესიონალურისა და ბავშვის გემოვნების კარგ შეჯერებას და რაღაც სიჭრელი ეს კარგი რამეა, ყოველთვის ცუდი არ არის სიჭრელი. და ეს ვარდან აშაკუნი აშენებს ამ სასახლეს, რომელიც გვარენა დიდია, სადაც 4500 კვადრატული მეტრი თუ რაღაც და ამბობენ ერთ-ერთი ესეთი ლეგენდას ვერ დავარქე, რაღაც მსგავსი, რომ თითქოს იმპერატორის ჩამოსვლისთვის აპირებდა ამ შენობის დღევანდელი ტერმინოლოგიით ივენტ შენობის გაკეთებას, ანუ მწოლებისათვის და ის მისაღება ჩამოიყვანა ირანიდან ყაჯარელი ოსტატები, საოცრად მოაჩუქურთმეს შიგნით ამ შუშებით, სარკეებით, ორნამენტებით წარმოუდგენელი ქმნილება შექმნეს. და ვერ მოესწრო თვითონ ამ შენობის დამთავრებას გარდაიცვალა და შემდეგ იწყება პატარა ესეთი რეგრესის პერიოდი, როდესაც მაინც ერთი რა მაინც უნდა ვთქვა, რომ 150 წლის არის ეს შენობა და იქ თავიდანვე აი ამ წვეულების გარდა, რომელსაც შეიძლება ზუსტად ეს სიტყვა არ იყოს, სტუდიები იყო.
Perinis studija, snobili veri surnis melodiju, da ga sendeba tko, a jes kahi kapsade da Friedlichis, a jes snobili scenebi, da jes kogojebis cekojebi, tans klasi, jes tans klasi ko Perinis studija, sada Nino Ramišuli da Iliko Sukšuli, cekojebi cekojebi, no da klobi da otkrecili sa zagen, sada ერთ-ერთი დამაარსებელი სამხატვრო აკადემიის ჰენრი ხრინევსკი ცხოვრობდა გიგო გაბაშვილი, ნუ აქ საოცარი კოჰორტა იყო, თვითონ პერინიც, რომელიც იტალიური წარმოშობის და ხრინევსკის მეუღლე გახდა, აქ შეიქმნა საინტერესო და ეს არშაკუნი თვითონ იყო ქალაქის მერი ერთი პერიოდი. იყო ქალმოქმედი და ამავე დროს იყო თბილისის საპატიო მოქალაქე. Ანუ ისე მარტივი რო აშენა, გარდაიცვალა, წავიდა, გაქრა, არა. აქ ძალიან სერიოზული ამბები იყო. შემდეგ მოდიან ქობულაშვილები 900 წლებში გამოისყიდეს ეს შენობა და ისევ თავიდან ჩამოიყვანეს სხვა კუთხიდან არასაქართველოსი პროფესიონალები, მოხატეს ჭერი და იქ უკვე ჩდება ძალიან საინტერესო სამაჭანკლო სცენებია და ანუ ევროპული და აღმოსავლური უკვე შეერწყა ერთმანეთს და ისეთი საინტერესო იყო რესტავრაციის კუთხიდან, თუმცა 70-იან წლებში იყო ძალიან დიდი შეცდომა დაშვეული მისი რესტავრაციისა. ეს მთელი ნამუშევარი ნაღვაწი გადაიფარა ზეთის საღებავებით და იგივე ნახატი დაადეს. ზოგი ამცდარი იყო, წარმოიდგინეთ იმ ახალი ფენის მოხსნა, ძველის ჩასმა, მერე იმ ძველის აღდგენა და სამწუხაროდ პროცესი. მოდით ვთქვათ, რომ აქ დიდი წვლილი მიუძღვის სახელმწიფოს, რას გულისხმობ იცით? 100%-ით არის დაფინანსებული, ესეთ რამე იშვიათად ხდება. მაგრამ ნუ ჩვენ გავიმართლა ამაში და მადლობა. და მთავარი კიდევ ის არის, რომ 1922 წელს სამხატვრო აკადემია შედის ამ შენობაში. ანუ 100 წელს გაიზარდა იქნება 100 წელი სამხატვრო აკადემიას. ეს რომ გეპატიჟებით. და პირველი რექტორი გიორგი ჩუბინაშვილი თავის ცნობილ წერილში წერს, რომ მთავრობას მიწერო ინგრება. ეხლა ერთი პარალელია საინტერესო, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი ამ დროს ქვეყანა და პირველი ჟესტი, აი კულტურა, აი რა არის კულტურა, რომელი და იქ მივიდე, რომ აგზამის უცხოეთში სასწავლებლად გუდიაშვილი, მაღალაშვილი, გიგოძე, კაკაბაძე მიდიან და განათლებას ღებულობენ პარიზში, სამხატვრო აკადემია იხსნება თბილისში. მანამდე იყო პატარ-პატარა ქართვის კრუჟოკები, რამე, რუმე, რაღაცები, მაგრამ ქვეყანამ დაიწყო ხელოვნებით სიცოცხლე, პირველი ნაბიჯი გადაწყდა. ეს საოცრება. 50 წლის შემდეგ როგორც იქნა ამ შენობას ეშველა და დღეს არის ის რაც არის, თქვენ ალბათ შეგიძლიათ მოხვიდეთ. ეს არ არის ჩაკეტილი სივრცე, ეს არის სივრცე ყველასათვის. არა, არავითარი ეროვნება, ასაკი მომზადეთ, ნახეთ. იქ სასწავლო პროცესები არის, მაგრამ არის საკე გამოყოფილი სამუზეუმო სექტორი, სადაც ხა იქ სწავლა არ მიდის, მაგრამ აი ესეთი გული აკადემიის მანდარი და მართლა ძალიან ლამაზი ხანახან ისე რომ ძალიან დავიღლები შემოვივლი ხოლმე ამ დარბაზებზე. კარგი, იმდენი სარკე არის ოპტიკური გარდატეხვების ხივის რაღაცები რო უყურებ, აი არაფერი არ უნდა გააკეთო, რომ მიუშვილო და გადაიღო. კარგი საფები გამოდის. მოკლედ აი ძალიან მოკლედ აკადემიის ეს ისტორია, ნატურშიცებიც იქ ცხოვრობ, ნატურშიცებს სლენგად ავხმაროთ. ნაც ხატრებს სიტყვა კისტი და ნატურშიცე, ესეთ განუყოფელი მომენტები, ისე როგორც პალიტრო და მოლბერტი. და მე მოსრებული ვარ ჩემი სტუდენტობის დროსაც იქვე სარდაფში, ის კი არა სარდაფში ცხოვრობდნენ, როდესაც კომუნისტები მოვიდნენ ქობულაშვილების შენობა რა თქმა უნდა წაართვეს და ერთი ძადღაც სარდაფში ეს მილიონერი შეძლებული ხალხი, სული დალია იმ კაცმა რაღაცა ერთ-ერთ საოცრება, მაგრამ აი ცნაური ცხოვრება. ისე რომ სამხატვრო აკადემია ხალხი ფანტასტიკურ ფორმაში, თავისი გამაგრებული საძირკველი ჩარტყელით არაფერი არ ქონდა. მოგწანდით და დაათვალე. დიდი მადლობა ბატონკია, დავიტვირთე ეს დადებითი ემოციებით, ემოციებით დარწმუნებული რომ მაყურებელიც შეკმაყოფილი იქნება ასეთ საინტერესო ამბების მოსმენით. ჩემთვისაც ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ინტერესი არის კულტურაში, ხელოვნებაში და ალბათ არის ერთგვარი ამას ბოლო ტაშია, როცა მაყურებელი შენი ხელოვნებით ტკბება და ან რაღაც სხვა სამყაროს და სხვა სამყაროს თანაზე არ იქნება. ეს მადლობა რომ მოგწამდით და მისმენთ. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა. ძირს ეპიდემია. გემშტობებით მომავალ შეხვედრამდე.